1 3 1 2 ვიწყებთ. გამარჯობა, მე ვარ ლაშა და დღეს მინდა გესაუბროთ ექსკურსიის იდეის შესახებ. მეგობრებმა, აქტიურმა მოქალაქეებმა გადავწყვიტეთ, რომ ვიაროთ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, გავიცნოთ აქტიური მოქალაქეები, მოვისმინოთ მათი აზრი, გავუზიაროთ ჩვენი შეხედულებები სხვადასხვა თემაზე. მთავარი პრობლემა, რაც ჩვენ ირგვლივ არის ის, რომ ჩვენ ცალ-ცალკე მოქმედებთ. ჩვენ უნდა შევძლოთ ერთიანობა და კონკრეტულ საკითხზე შევძლოთ რაღაც საერთო გადაწყვეტილების მიღება. ამისთვის კი აუცილებელია პირველ რიგში ერთმანეთს ვიცნობდეთ, გვესმოდეს ერთმანეთი და გვქონდეს საერთო სააზროვნო ველი. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევქმენით ექსკურსი ყოველ ორ კვირაში, ან შეიძლება უფრო ადრეც, გვსურს რომ გავიდეთ სხვადასხვა ქალაქში, ეს აღვბეჭდოთ და გავუზიაროთ უფრო ფართო აუდიტორიას. ამიტომ ძალიან გაგვიხარდება თუ მიიღებთ მონაწილეობას, უყურებთ ჩვენს აქტივობებს, ჩაერთვებით სხვადასხვა პროცესში, ვინაიდან ეს საქმე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, არის საერთო აქტივობა, რომელიც საერთო ჯამში ყველა წაგვადგება. გამარჯობა, მე ვარ ოთო, მინდა გითხრათ, რომ ყველა ქალაქს თუ სოფელს აქვს თავისი უნიკალური ისტორია. ექსკურსიის ფარგლებში გაგაცნობთ ქალაქებს და იქ მცხოვრებ ადამიანებს. ექსკურსიის მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის ხმა ისმოდეს. მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი და მოგეხმობთ იმ საკითხზე თუ როგორ მოვიტანთ ამ ჩვენს აქტივობებს თქვენამდე, ანუ იმ აუდიტორიამდე, რომლებიც ამ ყველაფერს ეკრანს მიღმა და კადრში ხედავთ. პირველ რიგში ჩვენ გავაკეთეთ YouTube არხი, სადაც უკვე ეს ვიდეო დევს და ამ ვიდეოს თქვენ სწორედ YouTube-ზე უყურებთ. ასევე გავაკეთეთ Facebook ჯგუფი, ასევე ვიაქტიურებთ სხვა სოციალურ ქსელებზე, როგორც არის TikTok-ი და Instagram-ი. ამ ვიდეოს აღწერის ქვეშ აღწერაში იქნება ამ სოციალური პეიჯების ლინკები, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ, გაწევრიანდეთ, მოიწვიოთ თქვენი მეგობრები, იაქტიუროთ, დაგვიწეროთ თქვენი იდეები, პრობლემები, ის საკითხები, რაზეც შეგვიძლია ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ, ან რაღაც ქალაქები, რომელსაც შეიძლება ჩვენ ვეწვიოთ. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი გასწავლება ეს არის ორდღიანი. ამ ორი დღის განმავლობაში ჩვენი მიზანი არის, რომ ჩავწეროთ ორი გადაცემა. პირველი არის ახალგაზრდებთან საუბარი, ანუ ლიტერატურული ექსკურსია, სადაც ძირითადი ყურადღება იქნება გამახვილებული ლიტერატურაზე, განათლებაზე, იმ პრობლემებზე, რომლებიც აწუხებს სტუდენტებს, სკოლის მოსწავლეებს, ანუ უბრალოდ ახალგაზრდებს. ეს იქნება პირველი გადაცემის შინაარსი, მეორე გადაცემა იქნება წრეში, უკვე საუბარი და დიალოგი სამოქალაქო აქტივისტებთან, უბრალოდ აქტიურ მოქალაქეებთან და განხილვა იმ პრობლემების, რომლებიც უკვე მათ აწუხებთ და ზოგადად რა პრობლემის წინაშე დგას ქალაქი. ცხადია, უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და არა მარტო YouTube არხი, უნდა გამოიწეროთ Facebook-ი, Instagram-ი, TikTok-ი, უნდა გამოყვეთ ყველგან, უნდა გამოყვეთ Facebook ჯგუფში, დაწეროთ თქვენი იდეები, ყველაფერი ის, რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ. და რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ გახდებით ექსკურსიის იდეის მატარებელი. ექსკურსი ხარ? შენ.